아크로바틱 하고 계속 따라 먹어요. 얼굴이 벌고. 저 스토리 지시 마초리스 그바리스 롬레비스 가다시네 비스페라사 메그룰리 지시. 응. 내가 이게 담인다. 그래도 내가 소설이. 신학생도 사실상. 이세티 콤비네블리 메소데비트 흐데박 셰짜무베비 이세티 카르기 스페셜리스트베비 꽈우 사메츠노 클레비트 센스 트랜스 사울로드 스페셜리스트베비 다 아마드로 사울로드 츠니 халх 아이 에스 아리스 사우케테스 마가리트 임사 롬 메츠니에레브마 이 타암쇼므론 모사흐로바스탄 사 체치페시 არის ვაზის 22 ჯიში, მათ შორის როგორც მოგახსენეთ, 8 გადაშენების პირას მდგარი მეგრული ჯიშები. მეგრული ჯიშებიდან ყველაზე საინტერესო არის ჩეკობალი, რომელიც აფხაზეთის ტერიტორიაზე იყო გაშენებული და ჩვენამდე გადმოვიდა ხელიდან ხელში გადაცემით. არის კიდე მეგრული ჯიშები ჩე, ჩეკოლოში, ჩეჭიფეში, ჭვიტილური, რომლებიც მართლა გადაშენების პირას იყვნენ და ამ ნაკვეთზე ხარობს 430 ძირი. სულ ამას მოლოდე მათი ხოლხარო. გამარჯობა.